და მეგობრებო გამარჯობათ. Კიდე ერთხელ მოგესალმებით ბორისივად ჩაჩავა ალბათ მიცანით 3 წლის წინ დავისკალბათ ვიდეოების აფერტვა თქვენთვის, მაგრამ მე არ გამიგზელებია რაღაც სხვადასხვა მიზეზებიდან გამომდინარე ეს მთელი ისტორია უნდა მოგიყვეთ და ამით არ შეგაწყვეტ თავს. ბოლოს ეხლა ცოტა ხნის წინ დავხედე ჩემ იუთუბს და რაღაც სულ რამდენი ვიდეო მიდევს და ახლა 20,000, 10,000, 7,000 ნახვა შემდეგ შემდეგ და პირველ სულ 20 ვიდეო დავდე და ამ ხალხს ეთქობა მოწონდა ჩემი ყურება და აინტერესებდა ის კოდები რასაც ვაზიარებდი. აქედან გამომდინარე გადავწყვიტე რომ მოდი კიდე ერთი ვიდეო შევწერ. ამჯერად უკვე სხვა გამოცდილებებით, სხვა გამოცდილებით უფრო მეტად სხვა ადამიანი ვარ ვიდრე ან ვიყავი. მას ამ წელს საკმაოდ დიდი პერიოდია, თანდო ადამიანი სუსტი უფრო მუდმივად გამვითარდება შემდეგ. ამათ აღებით ალბათ და რატომ გადავწყვიტე ახლა ისევ გაგზელება. ნუ ერთი მიზეზი გითხარით. ნახვები, მეორე მიზეზი ის არის რომ ვთქვი რომ ისხორო ჯანსაღად და აქედან გამომდინარე ბოლო წიგნი ასევე რაც წავიკითხე საბზი კიგაი შემიძლია წაიკითხო ძალიან საინტერესო წიგნია 200 გვერდია სულ რაღაც და აქ არის აღწერილი თუ როგორ ან რატომ ცხოვრობენ ადამიანები 100 წელი და 120 წელი ამ წიგნში არის აღწერილი და ერთ-ერთი არის ამ წესებთანანი არის ჯანსაღი ყვება დღეს გადავწყვიტე მოვამზადოთ ავოკადოს ტოსტი ეს რაღაც ალიდა საინტერესო, მაგრამ მეთქი მოდი რაღაცა მარტივით დავბრუნდით. სულ რომ არაფერი არ იცოდი ავოკადოს შესახებ, შემიძლია დავგულოთ უბრალოდ და იქაც უამრავ მასალას ნახავთ, სადაც საუბარია იმაზე თუ რამდენად სასარგებლოა იქიდან ამბობენ რომ პაუზის კარგად მოქმედებს და ხედველობაზე და პაუზე კარგად მოქმედებს, სისხლის ზარღვებზე კარგად მოქმედებს. მოდი დავისკეთე ხო დაპირკეთებას და არ შეგაწყებთ თავს ბევრი საუბარი. მეგობრებო, ეს ავოკადო უკვე გადავაქციეთ ერთგვაროვან მასად, როგორც ხედავთ. ესეთი გამოვიდეს დაახლოებით. და ეხლა საჭიროა რომ პური დავხუხოთ. მოკლედ, მეგობრებო, კიდე ერთი ინგრედიენტი გამრჩება. იმის მერე რაც პური ეხლა დაიკუხება, კვერცხით შევწვათ. შემდეგ გადაგჭება ორეგანო მოვაყაროთ და მორჩება ჩვენი ტოსტი მოვამზადება აქ. ეს მეგობრებო, ცოტა მარილის მოვაყაროთ. ორეგანოს მოვაყაროთ, მეგობრებო, ორეგანოს ეს არომას აქვს სხვათა შორის მოგიხსენებთ. ეს სინჯოლი მაქვს სადაც და მოგეწონებათ დაწუნებული ვარ. აი რაღაცა გამოვიდა, არ ვიცი. მე მგონი, კარგი ავოკადოს ტოსტი გამოგვივიდა. შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენს და მიხვდებით რომ ძალიან კარგი რაღაცაა და დილობით მე მგონი კარგი დასაწყისი იქნება, ჯანსაღი დასაწყისი იქნება და რავი, ამით კიდე თქვენ გაგიმარჯვოთ რა. ჩემო აყურებლებო, დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ეპიზოდსაც და შევეცდები რომ კიდე დავდო მომავალში ვიდეოები, ნახოთ როგორ იქნება. გაგიმარჯვოთ თქვენ. მეგობრებო,
გეჩვენოთ რომ ესე ჩასაღა დაიწყო დილა. Good blankets მოვიდა.